თავი მეხუთე. უთხრა უფალმა მოსეს: უბრძანე ისრაელიანებს, რომ ყოველი კეთროვანი, ლორწომდინარი და მიცვალებულით გაუწმიდურებული გაუშვან ბანაკიდან. ბანაკის გარეთ გაუშვით მამაკაციც და დედაკაციც, რათა არ შებილწონ თავისი ბანაკი, რომელშიც მე ვიმყოფები. ასე მოიქცნენ ისრაელიანები და გაუშვეს ისინი ბანაკის გარეთ. როგორც უთხრა უფალმა მოსეს, ისე მოიქცნენ. უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი ისრაელიანებს, როცა კაცი ან ქალი რომელიმე ადამიანურ ცოდვას ჩაიდენს და უფალს არ უერთგულებს, დამნაშავია. აღიაროს თავისი ცოდვა, რომელიც ჩაიდინა, მთლიანად ზღოს თავისი ცოდვა და ზედ მეხუთედი წილიც მიუმატოს მას, რომლის მიმართაც შეცოდა. თუ იმ კაცს მემკვიდრე არ ჰყავს, რათა ანაზღაურდეს დანაკარგი, მაშინ ცოდვის საზღაური უფალს ეკუთვნის. მღვდლისა იყოს იგი, გარდა ცოდვის გამოსასყიდი ვერძისა, რომლითაც გამოისყიდის მას. ისრაელიანთა მთელი შესაწირი ყოველ წმინდად შერაცხულთაგან, რომელსაც მღვდელს მიუტანენ, მას ეკუთვნის. თითოეული წმინდა შესაწირი მას ეკუთვნის. თუ კაცი რამეს მისცემს მღვდელს, მას ეკუთვნის. და უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე ისრაელიანებს და უთხარი, თუ რომელიმე კაცის ცოლი წავიდა და უღალატა მას, დაწვავინ მესთან თესლის ყურით და დაიფარა ეს მისი ქმრის თვალთაგან, ფარულად შეიბილწა, მაგრამ არაა მოწმე მის წინააღმდეგ და არ იქნა წასწრებული, მაგრამ ეჭვიანობის სული ეწვევა ქმარს და ეჭვიანობს იგი თავის ცოლზე, ცოლი კი შებილწულია, ან ეწვია სული ეჭვიანობისა და ეჭვიანობს იგი თავის ცოლზე, თუმცა არ შებილწულა იგი, და ე მიიყვანოს ქმარმა თავისი ცოლი მღვდელთან და მიიტანოს შესაწირი მისთვის, ეფის მიათედი ქერის ფქვილი, ოღონდ ზეთს ნუ დახვრის და საკმეველს ნუ დაადებს ზეთ, რადგან მოსაგონარი შესაწირია ეს, ეჭვიანობის შესაწირი, რომელიც უმართლობას გაახსენებს. მიიყვანს ქალს მღვდელი და დააყენებს უფლის წინაშე. აიღებს მღვდელი წმიდა წყალს თიხის ჭურჭელში და მიწას, სავანის ძირიდან და ჩაყრის მიწას მღვდელი იმ წყალში. დააყენებს მღვდელი ქალს უფლის წინაშე, გაუშიშულებს თავს და ხელში ჩაუდებს მოსაგონარ და ეჭვიანობის შესაწირს, ხოლო დამლახვრელი მწარე წყალი მღვდლის ხელში იქნება. დააფიცებს მას მღვდელი და ეტყვის ქალს: თუ არ დაწოლილა შენთან კაცი, არ შებილწულხარ და არ გიღალატია ქმრისთვის, მაშინ უვნებელ იყავ ამ მწარე დამლახვრელი წყლისგან. ხოლო თუ უღალატე ქმარს, შეიბილწე და თესლდენით იწვა შენთან სხვა მამაკაცი, წყევლით დააფიცებს მღვდელი ქალს და ეტყვის, და ე გადაქცეს უფალმა წყევლასა და კრულვას შენს ხალხში, გაილიოს შენი თეძო უფლისგან და გაგისივდეს მუცელი. შევა ეს დალახრული წყალი შენს შიგნეულში, რათა გაგისიოს მუცელი და დამბლა დასცეს შენს თეძოს და იტყვის ქალი: ამინ, ამინ. ჩაწეროს ეს წყევლა მღვდელმა წიგნში და ჩამორეცხოს მწარე წყლით. დაალევინოს ქალს მწარე დამლახრელი წყალი და შევა მასში დამაწყევარი წყალი და გამწარდება. აიღოს მღვდელმა ქალის ხელიდან ეჭვიანობის შესაწირი, შეარხიოს იგი უფლის წინაშე და მიიტანოს სამსხვერპლოსთან. აიღოს მღვდელმა პეშვი ამ შესაწირისგან მისი მოსაგონარი წილი და აღავლინოს სამსხვერპლოზე. მერე კი დაალევინოს ქალს ის წყალი. როცა შეასმევს წყალს, თუ შებილწულია და ნაღალატევი აქვს ქმრისთვის, მაშინ გამწარდება მასში დამაწყევარი წყალი და გაუსივდება მუცელი, დაუდამბლავდება თეძო და წყეული იქნება თავის ხალხში. ხოლო თუ არ შებილწულა და სუფთაა იგი, მაშინ უვნებელი დარჩება და განაყოფიერდება თესლით. ასეთია ეჭვიანობის რჯული, როცა წავა ქალი უღალატებს თავის ქმარს და შეიბილწება, ან როცა ეჭვიანობის სული დაეუფლება მამაკაცს და იაჭვიანებს თავის ცოლზე, მაშინ წარადგენს ქალს უფლის წინაშე და აღასრულებს ყოველივეს მღვდელი ამ რჯულის ამებ, და იქნება ქმარი დანაშაულისგან თავისუფალი, ქალი კი თავისი ცოდვის მტვირთველი.